ირონში დობის ამოგეს ამობეთ ყოველს ჩვენ გავაცილეთ სტუმარი დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ისევ ძალიან კარგ ამბავზე ვაპირებთ საუბარს ამჯერად სატელეფონო ჩართვით ჩვენ ბულგარეთში უნდა ვესაუბროთ ჩვენს რესპონდენტს დავრეკეთ უკვე და გველოდება ჩვენი რესპონდენტი ჯერ გეტყვით რა ხდება ესე იგი ავტომბოლელმა დავით კვარაცხელიამ სლივენის ბოლაში გაიმარჯვა ძირფასო რადიო მსმენელებო ეს გახლავთ სწორედ ის ავტომბოლა რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ პირდაპირ ეთერში მზადების პროცესზე და ევროპის თასი მოიპოვა სწორედ მას ასე რომ და დაბურეკოთ, მიმულოცოთ და გავარკვეთ როგორ ჩაიარა ამ ყველაფერმა. ბატონი დავით კვარაცხელია უკვე პირდაპირ ეთერშია და სულ რამდენიმე წამში გავიგებთ მის ხმას. ბატონო დავით, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, გამარჯობათ. მოგესალმებით პირველ რიგში გილოცავთ ამ ძალიან დიდ წარმატებას. პრინციპში ჩვენ ეჭვი არც გვეპარებოდა ამ ყოველივეში. მადლობა. ბატონ დავით, რა მოხდა, როგორ მოხდა, მოგვიყევით ყველაფერი. ზეგი მოხდა ის რასაც მე სიმართლე გითხარით ჩემს ბარებოდა პირველ ადგილზე მაგრამ გავაკეთეთ რაღაც შეუძლებელი ძალიან დიდი ბრძოლა მოიგეთ ეს იყო ევროპის აბა როგორ იქნება ქართულად ესე იგი კიდევ ევროპის თასი ხო? დიახ, ოღონდ ნახევარ ფინალური ასე გამოდის. რომელიც შემდეგ ყველაზე დიდი ქულა რომელიც შეიძლება ამეღო იმით რომ ჩემი ფინალზე გასვლა თითქმის საეჭვო იყო ვარნაში შეჯიბრების დროს როცა ჩვენ ვერ დაამთავრეთ შეჯიბრება და ეს პირველი ადგილი უკვე გადამწყვეტი როლი ითამაშა ფინალში გასვლა პორტუგალიაში ასე რომ საქმე იმაში იყო რომ კონკურენტები იყვნენ ძალიან სერიოზული ეს იყო რუმინეთიდან დან გერგოფანე და თურქეთიდან ავჯი ორხან ავჯიოგლუ ეკიპაჟები რომლებიც გამოდიან სამჯერ უფრო ძლიერი ტექნიკით ვიდრე ჩვენი ავტომობილია რომელიც ზღავთ ძალიან სერიოზული სპონსორები და პრესკონფერენციაზე თვითონაც აღიარეს რომ ჩვენ ვაღიარებთ რომ პლამენ სტაიკოვი ბალკანეთში არის ყველაზე და მისი ეკიპაჟი არის ყველაზე ჩქარი პილოტი და ჩქარი ეკიპაჟი ბალკანეთის ნახევარკუნძულზე მოგლეთ ეს იყო ნამდვილად ტემპი ვიარეთ ისეთი რომელიც ჩვენი რეკორდი მოუხსენით ერთად ეს ჩკაროსნო ეტაპზე რომელიც იყო 123.8 კილომეტრ/საათი რა ვიცი ბატონ დავით ავტომობილზე უნდა გითხოთ აუცილებლად მიცუბიში რომ არის ვხედავთ ფოტოებიდან თუმცა მის მონაცემებზეც რომ გვესაუბროთ ესე იგი მიცუბიში ლანსერი ევო 9 ასეთი მოდიფიკაციის ავტომობილით გამოდიოდ რომელიც სიმართლე გითხრა იმ ავტომობილებთან რომელიც ჩვენი კონკურენტია კონკურენტები არიან და იქნებიან ნამდვილად უკვე ვერ ხდება კონკურენტ უბრალოდ თქვენ პროფესიონალიზმზეა დამოკიდებული ბევრად ამ შემთხვევაში უკვე ბატონო თქვენს პროფესიონალიზმზეა თქო დამოკიდებული ამ შემთხვევაში გამოდის რომ მიჭირს თავისკება მაგრამ ეს რეალობა ეს ფაქტია რომელსაც აღიარებს მთელი ჩვენი ევროპის კონკურენტები რამე თუ მარტო ესე იგი ეკიპაჟმა რომელიც მაქსიმალურად უძლებს ასეთ დიდ კონკურენციას და სხვათა შორის ზოგჯერ არის მომენტები რომელიც რისკზე მივდივართ და ჩვენთან იცით რომ ყოველი რისკი შეიძლება ფატალურად დამთავრდეს ასე რომ გვიხდება ხოლმე ასეთი მომენტები რამე თუ ძალიან შინ გვაქვს თასის მოგების სხვათა შორის მე ორი სიტყვა მინდა პლამენ სტაიკოზე თქვა რომელიც პირველად და ვერ შეიკავა თავი ემოციებისგან იმის გულისთვის რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა თვითონ მაყურებლებს პუბლიკას თქვა რომ ვამაყობ რომ დავით კვარაცხელი ეს ქვეყნის სახელით გამოდივარ და დიდ მადლობა გადაუხადა ყველაზე დიდი მხარდაჭერა რომელსაც გზნობს ის და მეც ეს არის სოხუმელებისგან
და სხვადასხვა მეგუშინ რუსთავშიც ორშიც აღნიშნე რომ ესე იგი მინდა რომ ბერნიერი ვარდრო ჩვენ ერთი დღე მაინც ეს სიხარული გუშინ ვაჩუქეთ. კიდე თქვენს ავტომობილსაც სახუმი ჯორჯია ასე აწერია ხო? და რა თქმა უნდა ჩვენ ორი ვენტელი ეკიპაჟი ორი ეკიპაჟი უცხუნით სახუმ და სახუმელებს როლია საქართველოს. კი უერთდები ჩვენც აი ამ მიძღვნას და გილოცაც კიდევ ერთხელ ბატონო დავით და ძალიან მოკლედ ბოლოს რომ გითხრათ რა არის შემდეგი ნაბიჯი რას ნოველოდეთ თქვენგან? შემდეგი ნაბიჯი ეს არის 21 სექტემბერს სტარდება შეჯიბრება სერბეთში. სერბეთში უკვე ესეი სერბეთის შეჯიბრება ჩემთვის უკვე განამცხვეთი არ არის. მე ფინალში გასული ვარ პორტუგალიაში. მაგრამ სერბეთი თუ თეორიულად ჩვენ გავიმარჯვეთ, ესე იგი ჩვენ ხვდებით ბალკანეთის ჩემპიონები. თქვენ იცით ალბათ გაქვთ ინფორმაცია შარშან ჩვენ ვიყავით ვიცე ჩემპიონები ბალკანეთის ნახევარკუნძულის. და წელს გამარჯვების შემთხვევაში, თეორიულად გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ ესე იგი მოუგებთ აბჯის, რომელიც თურქეთიდან ეკიპაჟი, რომელიც ჯერჯერობით ლიდერობს, ჩვენ ახლა კულებზე არ გამიხედია, მე მგონი თუ მეორე თუ მესამე ვარ ბალკანეთის ნახევარკუნძულზე ამ მომენტში და აი ამ შედეგებით უკვე ხუთეული ბალკანეთიდან გაემგზავრება პორტუგალიაში, სადაც უკვე ჩატარდება ევროპის ფინალი, ეს იქნება 17 ნოემბერს პორტუგალიაში. ძალიან კარგი. მე უკვე ბრძოლა იქნება უფრო სერიოზული და უფრო სერიოზული. მე სხვადასხვას მინდა რომ ჩემი საუბრები არა მივიდეს სპორტის სამინისტროს და იმის გულისთვის რომ ალბათ და ქვეყანას და რომელსაც აქ შესაძლებელი იმის რომ გარკვეული მხარდაჭერა მექნეს მათგან, რამე თუ მხარდაჭერა დამჭირდება პორტუგალიისთვის. გასაგებია, გამგებმა გაიგოს. დიდი მადლობა თქვენ ჩარტვისთვის. ჩვენ აუცილებლად შეგიხმიანებთ კიდე უკვე ნოემბრის დასაწყისში, რომ უფრო უშუალოდ გავიგოთ რა მდგომარეობაში იქნება. როგორც თქვენი ავტომობილი, ისე თქვენი ეკიპაჟი. დიდი მადლობა ჩარტვისთვის. წარმატებებს გისურვებთ. აუცილებლად, აუცილებლად. გიშიდობებით და კიდევ უფრო მეტ წარმატებას გისურვებთ. ბატონ დავით კვარცხელიას ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლა ამ ეტაპზე ბულგარეთში, ქალაქ ვარნაში იმყოფება. დიტოვთ ახლა ერთ სიმღერას, შემდეგ საინფორმაციო სამსახური დაიწყებს თქვენთვის მუშაობას და შემდეგ რა თქმა უნდა ისე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ დროებით. პიკი საათი. პიკი საათი. რადიო 1 FM 102.4.